საღამო მშვიდობისა ხალხო ვინმე. ჩემს კი. საღამო მშვიდობის ჩემო თბილებო და ტკბილებო. მე ჯანდაბა მისვია. როგორ გიკითხოთ რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? დალურჯებული მაქვს ეს? ხო. ეს დალურჯებული მაქვს ხალხო. აა დღეს შეშა მოვიტყი. როგორ ხართ? აბა მითხარით, როგორ გიკითხოთ? დღეს სიურპრიზი, ნუ იხევ, ნუ შვებ, ნუ. მე ცხვირ ვიფხარ. ავიხიე. რა ქენი? ცხვირი ვიფხარ. როზე? კიდევ ერთხელ გაგვახარეს. კიდევ ერთხელ გაგვახარეს. გამოგვიგზავნეს 100 ევრო. 100 ევრო. უღრმესი მადლობა. რატო წუხდებით? გამრავლდით. გაბედნიერდით შენ ლამაზ ოჯახთან ერთად, შენ შვილებთან, ყველასთან იხარე და იმრავლე. ღმერთმა, ჰა? რა ხმა იყო? ისა ჭრიალებს ბებია. ღმერთმა ბარაქა მოგცეს, ჯანმრთელობა მოგცეს, რომ ბევრი შეგაძენიოს, გქონებოდეს. რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს შენთვის. გამრავლდი, გაიხარე, გაბედნიერდი და რა ვიცი. მაგარი კაი გოგო ხარ, კარგი ადამიანები ხართ. გვიყვარხართ და გვეიმედებით. მიდი ახლა შენ. კი დატოვე ეს. მე? მე რა დავტოვე კაცო? მე გადმოვიღე მაგაში. მე ცოტა იმას ვქენი რა ქვია. ცოტა გადმოვიღე, ისიც მეც ეგ მიანი არ დააყარო მაგას. არა გაქვს ამის. მეც ჩავტოვე იმაში ნელი, აღარც მე არ მინდოდა და იმაში იმას ვქენი. მიდი გია. რა. რაზე ომეპრაზოლი არა გვაქვს დე? არა გვაქვს ომეპრაზოლი საერთოდ? არა. არც ნუროფენი, ხო? არა. ცხელი წყალი გინდა იტყო. და იდემ ერთ თბილი წყალი გინდა? სამი გვაქვს ანთენა საბჭო და სამი 500 რაღაც. ნაბეღლავი. ნაბეღლავი კი არა, 30 ლარი გადავიხადე. მაგაში. სულ მთლად? ხო. მეტი ხო არ წამიღია. სულ მთლად რა მოვიტანე და 30 ლარი გადავიხადე. რა მინდოდა თქმა? რაღაცას ვაპირებ. ხო, მადლობის. ხო. იქაც მოვწერე. მადლობა. ესე რომ იმას აშვებით, გვახარებთ ყოველ ჯერზე. პატივს გვცემთ. როგორ გადმოვცე? არ ვიცი. სიხარულისგან ვეღარ როგორ გადმოვცე არ ვიცი. ღმერთი გფარავდეთ. და რა ვიცი, ალბათ გადავიხდით ამ სიკეთეს. რითი? და შო რითი? როგორ თუ რითი? რა ლაპარაკია? ეს რა სიტყვებია? აი მე ჯანმრთელობა მოგცე შვილო ღმერთმა, ბედნიერება მოგცე შენ ქმაშვილთან ერთად. სულ ჯანმრთელები, ბედნიერები გამყოფოთ დალოცვილმა ღმერთმა. ჩემი გიორგის დახმარებითვიც ღმერთმა და ღმერთი დაგეხმაროთ და სულ ჯანმრთელობა მოგცეთ დალოცვილმა ღმერთმა. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. გაიხარე. სულ დალოცვილი ყველასთან ერთად შენ ნათესაობასთან. სულ ჯანმრთელობად გამყოფოთ დალოცვილმა ღმერთმა. რაც მე ვერ დაგლოცო შვილო დალოცვილმა ღმერთმა დაგლოცო შენ. უფალი იყოს თქვენი შემწე. თქვენი ამინ. მფარველი. ღმერთო გადმოხვიდე გინაცვალე. კაი თავისი ქმარშვილთან ერთად. რაც მე ვისურვო თქვენთვის ერთი არ აგაცილოთ უფალმა. კარგი რა თქმა უნდა, ცუდს არასოდეს არავიზე არ ვიფიქრებ მე. ცუდი რატომ უნდა ვიფიქრო? ნამდვილად არც არასოდეს და არც იმას რა ქვია და კიდევ არიან ხალხო ესეთი ადამიანები. კეთილი ადამიანები. ადამიანები, რომ და სუფთა ადამიანები. კი, რა რომ უანგაროდ შეუძლიათ სხვა გაახარონ. კი, რა თქმა უნდა. კი. რომ ადამიანი საერთოდ არაფერს რო არ ელოდებოდე მისგან. კი. ნამდვილად კიდე არიან ისეთი არიან ესეთი სუფთა ადამიანები კიდევ. კიდევ. მადლობა ღმერთს. უფალი გფარავდეთ და ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. აბა კიდევ ეხლა რა ხდება თქვენსკენ? რა ხდება ხალხო თქვენსკენ ახალი და კარგი? ჩვენსკენ ძველებურად ერთი ეს არის ახალი, რაც გითხარით. კიდევ ერთი ახალი მოვა ცოტა ხანში. და გზაშია ხალხნო. კიდე გეტყვით. ოღონდ არ გეტყვით რა არის. გზაშია და მოვა. SMS-ი მომივიდა იმ დღეს, რომ 5-დან 8 სამუშაო დღემდე უნდა ტრანსპორტირებას. და ის არის რომ რა ქვია, ადგილზე რო იქნებაო, შეგატყობინებთო. გაიხარეთ, ალბათ ასაღებად თქვენთან ერთად წავალ. არ ვიცი. ყველაც გადავიღოთ ლიმოში. ხო. ხო ან მივდივარ ამ ფულის ასაღებად, გადავიღებ იქ თან. გავივლი გამოვივლი უბრალოდ. ხო, ალბათ იქაც, ალბათ კი არა, იქაც თქვენთან ერთად წავალ. აბა ჰეი. ჰა? აი მართლა აი სიტყვაზე ვიძახი, უანგარო ადამიანი კიდე არსებობს და აი შეუძლია იმ ადამიანს, რომ შეუძლია რომ კიდევ სხვა უცხო ადამიანი გაახაროს, რომელსაც მხოლოდ იმით იცნობს, რა ქვია. მიწერ-მოწერით და YouTube-ით. კი რა. გაახაროს უანგაროდ. კი. ისე რომ მისგან არაფერს ელოდება. კი, ნამდვილად. ნამდვილად. ჯერ კიდევ არიან ესეთი ადამიანები და მადლობა ღმერთს. მადლობა ღმერთს, რომ არიან. ვინ არის შე ქალი? დრრრრრრრრრ. ნუ ხელა ხმა ქონდა. მე რა ვიცი რა ხანდახან სულ არ აქ აი ჩემ ტელეფონს რომ დარეკავს ვინმე და ხანდახან. ხანდახან საერთოდ არ გვესმის, სახლშიც რო ვართ. ამი ჩემი ტელეფონი ჩასართავია, თორე ნომერი გამიყიდება. რამდენი წლის ნომერია ღმერთმა იცის. ამაში მეც ჩასართავი მაქვს სხვათა შორის. რამხელა ნომერია? რამხელა? აი რამდენი წლის ნომერია იცი? სულ პირველად რომ ის შემოვიდა, რა ქვია, კნოპკიანი ტელეფონი რო ქონდა მამაშს. ხილაკიანი ტელეფონი. იმიდან აქვს ის ნომერი, კიდე ეგ ნომერი. ეს დიდი ხანი მაქვს ეს ნომერი მეც. ხო, სხვათა შორის ესეც. ნომერს დიდად არ ვიყენებ ხალხო, მაგრამ ინტერნეტი მინდა ჩავთო. არა, ნომერიც ხოლმე ჩარიცხო დედა. ხო, ჩასარიცხი მაქვს. ხო. რომ საერთოდ არ გაითიშოს, იმიტომ რომ ამაზე მოდის ისინი. ბანკის ისინი. ხო, არა, მართალია. მაგაზეც ტელეფონები სერთოდ ტელეფონები არ უნდა გაითიშოს არასოდეს, აი იცი რა არის. რა ეხლა რომ ვერ გავიგებ იმაზე, რომ შენ ტელეფონზე ეს ინტერნეტი რო იქნება. ორი დღე არის რაც გაითიშა, დღე იყო, მაგრამ ხალხო რაღაცები მიქცევია ყურადღება, მე მეგონა იყო, აღარც დამიდეკია და რა და გუშინ ვიღაცამ მიდეკავდა თურმე და ნომერი გათიშული გაქვო მითხრა. რატო გაგათიშულიო და რა ვიცი, არც მიმიქცევია ყურადღება, რატომ მაგათ მეტი წილი იცი რა არის, ნათესავებში იცი რას ვიყენებ? უფრო ინტერნეტს, რომ ინტერნეტით ურეკავ ხოლმე და ხანდახან გიორგის დაუკავშირდები, ხანდახან იმას და რავი, რატომღაც აღარ მივაქცე ეს ორი დღე ყურადღება, მე მეგონა იყო ჯერ. დღეს წეღან გიორგისთვის მინდოდა რომ ის არის რა ქვია. წაიღე მეთქი ფული და ჩარიცხე თქო და მავიწყდა თქო. ვაი. ის არის რა ქვია. რაღაცა მინდოდა თქმა. რა მინდა თქვა? ა? აი რა ესეთი პატივისცემისთვის აქ აქედანაც აქ. ის არა გვაქვს ცხვირისი. როგორ არა, სპრეი? ხო. როგორ არა საწამო. მოვა ხალხო ახლა. სპრეი, სპრეი. გვაქვს როგორ არა გვაქვს? აი მე დამცხამე. თუ არ ჩავიწვეთი ვეღარ ვთქო. ალერგია დამეწყო მე სხვათა შორის. ჯერ როგორი ალერგიაა შე კაცო? ყვავილები ყვავა ზოგიერთები, როგორ არა. იები ყვავა. ეხლა უკვე ტიტები, აი იქ ორი ცალი ტიტა ყოფილა ამოსული, უნდა ამოვიღო აქ სადმე უნდა დავგო. რატო უნდა ამოიღო? რატო რომ იქ იმდენად არ ხარობს, აი აქ, აი ამ ქოთნებში წმის მინდა ჩაყრა. რა ქვია? მიწა. მიწა კი არა, აი. დამწვარი ნაკელი. რომ უფრო გაიხაროს და აი იქ მინდა უფრო დამწვარი ნაკელი და აი ეს ვარდი სად დავრგო ახლა ვეღარ გავიგე. რა ვარდი დე? დიდი ვარდი მოიტანა ბებიამ რა ლამაზი რა დიდი? ვარდი. გაყვავებულია? გაყვავებული არ არის, მაგრამ ლამაზია. ძირი. ძალიან. აი გვიან გვაგვინახა. რო რა ფერია დედა? წითელი. მე მიყვარს აი წითელი. დიდი ისა აქვს, აი. ისინი დიდები აქვს? ვარდები. რა ქვია თვითონ ყვავილი? ვარდი ხო. აუ რა ქვია ამ წითელი ვარდი მომწონს ყველაზე ძალიან და აი იცი ბარხატიანი ვარდი, ბარხატის აბა გიორგი, ინტერნეტში რო შედიხარ ხოლმე, იცი რა უნდა გითხრა? აი ეს ერთჯერადი რო ყვავა ჩვენთან ეს ვარდი. ხო და ის არის რა. ერთჯერადი ყვავა. აი ერთჯერადი ცელასგან რო ხო, გამომოტან. მხვიარა ვარდი რო. ხო. აი ხო გაყვავდები ერთჯერადად. ხო და მერე ხო აღარ არის. აი გვიანობამდე რო ყვავა, აი ოღონ კე იმაზე რო ადეს ხეივანზე. ხეივანზე? ხო. იქნება რამე ეგეთი. რა ვიცი მე აბა სულ ავლაპარაკ არავის არ უფრო ერთჯერადია სულ. მე მგონი ერთჯერადია სულ. ეგ. არ არის ისინიც რა ქვია. ეგ მხიარე ვარდები. მხიარა კი არა. იცი ცოცავი ვარდები. ხო, ცოცავ, ხო, მაგას გები. რო აი ერთად აი იქ მინდა აი წინ დავრგო წინ, რო მაგებს მოვთხოვ და აი იქ სახლთან. ოთახთან? ოთახთან. ის ხო ვარდი ხო არის, ეგეც ის არ არის. ეგეც ესეთია, ესეთია. არ არის, არა მგონი ეგ ეგეთი. როგორ არა იქ გაბა რა მაქვს წამოღებული, როგორია ეგ? მე მგონი ეგ ყვავილები სულ ყველა ეგრე არის. ხო და მაგას ვიძახი. ის არის, ხო და ხო არ არის მეთქი, რომ ვარდისფერია კიდე ეგეთი ყვავილი, აი ეგეთი მცოცავი. ყვითელიცა ყოფილა. ყვითელიც არის. ხო, ვარდისფერი. ისიც არის, რა ქვია. იცი როგორი ფერი? იასამნისფერი ფერიც არის და რაღაცნაირი ის არის, მაგ ოღონდ მუქი არა. ყვითელი, ყვითელი. ღია, ღია იასამნისფერია, ხო, გაცრუებული, უფერული რო არის. აი რაღაცა მაისურს რო გარეცხავ და ფერი რო გადასცი და გახუნებული რო, ეგეთია. სად არის ეგ? ეგეთი ვარდი არის, რაღაცა უჯნო ფერი. ეგ ფერა მინდა. რატო? ჩვენ ეკასა აქვს, ჩვენ ეკასა აქვს ეგეთი ფერი რაღაცა. ხო, ეგ მაგ ფერზე ვიძახი, არ მიყვარს მაგის ფერი არ აი მომწონს. მე რა ტუტში მაქვს აქ ნატკენი და რო გავწე ასე ტუტში მისკდება აქანა. რა გჭირს, რა მოიტყი? მე რა ვიცი. არაფერი რა მოვირტყი. აბა რა მოგივია? გაგისკდა ალბათ. რომ მოვირტყი თოხი მე არ ამიღია და ბარი და ძული და რა მოხდა. თოხს რანაირად მოვიტყადი იმაში რა ქვია. გუბკას და იმას რა ქვია სახეხს მე არ მოვიტყავდი და პოლიჯოხს და სხვა ვერაფერი მიკავია და კიდე იქ სახვეტელას არ მოვიტყავდი. რა ვიცი ისე იქნები იმ სახვეთს შეიძლება მოიტყი რას კაი. არ მოვირტყი კაცო, მოვირტყი. შენ არა მე კი ვირტყავ ყველაფერს რა ვიცი მე. აი თვალში ხან აქ მოხვდა შეშა ხან აქ. კუბიკი თუ აი მე იმ დღეს სანდრო რა სასაცილო იყო. ხო, ქვემოთ რო ჩამოვიდა, რას აკეთებ? რას აკეთებ? რას აკეთებ? მე დიდი შაქუჩი ეგეთი შენ უთხარი გიო ჩაქუჩი. ავიღო და დიდი არა შენთვის არ შეიძლება ფეხი დაგეცემა და გეტკინება თქო, მძიმეა თქო და მერე აიღე რო გაიზრდები თქო. ხო და მოვიდა და გვითხრა. ვაიმე რას აქედან იცი რაზე წავიდა? კოკა-კოლა უყიდოთო იმას რო ქვია, წენი უყიდოთო ველიკოსო წავიდეთო ბებიამის სანამ არ მაგიტო წაიყვანა? ხო, წენი უყიდო. საყვარელია ვაიმე. წენი უყიდოთო, რა საყვარელია. წენი. იცი რა არის? რომ მოვიდა იქ ხმა რო იმაშოვებდა. იქა ვინაც ვინ არის? ვინა ცორობს? იქ ქვემოთ რო აბრახუნებენ. იქ ვინ არისო და გიორგიო და რომელი გიორგი პატალაო და არა პატარა კი არ არისო კაცო დიდი გიორგიაო. მე პატარა ვინ ყარ? აი ეტყობა იქ სად მეიძახის რა ვიცი მე და მის შვილიშვილზე. არ ვიცი და მერე ჩამოვიდა და შენ რო დაუძახე ხმაზე გიცნო. უი გიორგი ყოფილაო. შენ რა ქვიაო მე მეუბნება ვითომ არ ეცოდა სახელი. საყვარელიო კაცო. რა ცუდი გემო აქვს მას. რასა? რა ქვია ცხვირის იმას. ხო, სპრეის. პირდაპირ ყელში მიდის. სად წავიდე გიო? მოდი მუდებ სითბოში არ უნდა. სერთოდ მაგ სპრეი მიჩვევა არ იცის და სნუპმა სნუპმა იცის, მაგრამ სნუპის გარდა არაფერი მშველის მე. სნუპმა იცის, სნუპი სნუპის გარდა არაფერი მშველის. სნუპი სულ ხმარობს ჩვენი ნანა. ჩემი არ იყოს. ჩემის გარდა მე სნუპის გარდა არაფერი მშველის. აი აქ გაჭედაზე. ხო. ო ძლიერი რაღაცა სპრეი. მიჩვევა კი იცის. და ის ყველაზე ნაღდი წამალია, რა ქვია? ის ოფრა? იზოფრა. აი კიდე უღრმესი მადლობა იმას ეთოს. ვაიმე რა აი რა არის ხალ ეგეთი? მე არც გამომიყენები ეგ არ იცი რა მწარეა. მწარეაო. ვაიმე ის მერე ერთხელ ხო ჩავისხი რომ მიმწარა ესა. მწარეა, მაგრამ ძალიან სასარგებლოა, მე არ ვიცი რა ვიცი. მე ალბათ ეგ მე რო არ ესწავლებია ეთოს, ხო? შეიძლება რაღაცა დღემდე ისე გექნებოდა. ხო, კიდე ხანდახან მიხსენებს ხოლმე რა, დრო ალბათ. მერე უნდა იყიდო ხოლმე და იმას აქნა ჩაიწვეთო. და იმაში დანიშნულებაში იმას ვქენი წავიკითხე სხვათა შორის. იმ ის არის რა ქვია, სინუსიტი, ის რა ქვია, ჰაიმორიტი. ჰაიმორიტი შველის და აი აქ ჩირქოვანი იმეებს შველის ამ მეებში რო არის რაღაცებს. ხო, სინუსიტი რო აქ აქ. ამაში აქ. შენ რო გქონდა. მე ხო მქონდა. ვაიმე რა ცუდი რაღაცა. მე ორივე ერთად დამერთო. ბრონხიტი კი არა ის არა ქვია. სინუსიტი და სინუსიტი და ჰაიმორიტი. თუმცა ბრონხიტიც მქონდა და ამის დავირჩე. ვაიმე რა მაგრა გახო. რომ ახველებდა ხოლმე. ცუდი იყო, რომ წამოაყენებ, წამოდგებოდა ღამე. იმას რა დამავიწყებს, ღამე რო წამოდგებოდა და დაიწყებდა ხველებას და ვაიმე დავახტებოდი გოდერძი იგუდება გიორგი მეთქი, ვაიმე როგორ მეშინოდა. რამის გავიგუდე ხალხნო? როგორ მეშინოდა წამალი, ექიმი, გადასხმა. ვაიმე რა აღარ გავუკეთეთ, მაგრამ აი თავისი ჟინი მაინც მოიკლა და თავისი ჟინმა გაიარა და მერე გაიარა და გაიარა. რა იყო გალო? ჯერ იმ თავისი კი არა წამლემაც მიშველა სხვათა შორის მე. გადასხმამ გიორგი. იმის მერე გასხმა. იმის მერე გავსხმა. რა მეთქონა ბავშვი იგუდებოდა და რო არ გადამესხა რა მოკლავდი. იმის მერე გასივდა. მერე მომეკლა შვილი შენც რანაირად იგუდებოდა ბავშვი. იმის მერე გავსუქდი ძალიან. ხო, გადასხმება გავს. მომხსპო. მოხსპო დედა, მაგრამ სიკვდილი გერჩია. შენ კიდე. გადასხმები მე მაშინაც გავიკეთე სხვათა შორის სკოლაში რომ მომწამლა. ოი, მაშინ უფროც გაიკეთე. მაშინაც გავიკეთე. უფრო პატარა მაშინ პატარა იყავი და არის მერე ის ზრდაში წავა აღარ იყავი და მაგრამ ეს რო გაგიკეთეს მერე და მერე წახვედი სიკვდილი. მაგან იმას ეს სხვანაირი რაღაცა გადაუსხით ახლა ამ ბოლო იმაში მაშინ. მაშინ ჯანდაბა დამეტაკა. მაშინ და ისა. გადაგიცდა სასულეში. სასულეში და კი. სასულეში კი არა, რაღაც ყელი რო ისა მაქვს, რაღაცა მემართება ხოლმე. მიშრებას ავით ყელი. მაშინ ჩაგივართ ახლა. გიფაროს კაცო ხო. გახუქი გაჭირილა შენც. ამ ვირუსი. ოდნავ ცხელი რომ მოხვდება, ცხელი ხო ჭამე ძალიან. დალიე დედა წყალი. დავლიე, რაღა დავლიო. ყრუკა ყრუკა დალიე. სხვათა შორის აი იცი რა არის? აი ხმა რო ჩაუვარდა გიორგის მის მერე იმაშვება ეს. მაგრამ ლუკმა მშრალ საჭმელს კი ვერ აყლაპავს. ყელზეა დგება. და მაგ დავიხრჩობი. მე ადრე ვიყავი. წამალს ვერ ავსვამდი, რომ ის რა ქვია, პარაცეტამოლსაც ვკრეხავდი და ახლა მე ვღეჭავ. მე ვღეჭავ წამალს. წამალსა დამაღეჭე. მე იმასაც ვერ ვყლაპავ რა ქვია. ომეპრაზოლს. ომეგას ომეგას ვერც გავტეხავს ეს ზღაი მოაქვს. ეს პირდაპირ მიდის ომეგა. ომეგას როდის ავსვამ? ხო და გასმევდი. თავის გემო არ იქა. ომეგასაც ომეგა არ დამილევნებია. ხო, მაგრამ ძალით არც მე. რა ვიცი, თევზი გვიყვარს და. მე წამალი არ მინდა კაცო. რა კეთე კიდე წამალი არ მინდა. წამლები. ხო, სასიხარის თევზის გემო შენ კიდე რა თუ კი არ მინდა წამალი რა თვინ მინდა აბა რა კი არაფერი არ ტყუილა თუ არ უნდა წამალი, რა უნდა ერთი ტყუილა რო აი უნდა? ფეხმა დამიწყო, ფეხმა დამიწყო რაღაცნაირად კი რო წამოვდგები მერე და გამოლი გამივლის. მე რომ გახურდება ეგ მეც ქე ვიცი დილით. მე ხო სახსარი ხომ აი მტკივა. ახლა ისე მტკიეს ქუსელი. აი კითხე გიორგის, ხანდახან რო წამოვდგებოდი, აი თანა ძლივს ამოდივარ, როცა სახსარი მტკივა. ეგ შენ სახსარი. დასვენებული რო ვარ. სახსარი პირიქით უკეთესია რომ იმას მოძრაობ. ხო და რომ მოძრაობ მეთქი, მერე რომ მოძრაობ, ახლა მერე გამიილის. მე მარილები მაქვს მეტყოფა და იმის ბრალი. და მერე რომ მოძრაობ, მოძრაობ და მერე აი ზედმეტი მოძრაობის გამოც მერე ზედმეტად რომ მომიწევს მოძრაობა, მაშინ მტკივდება. და ახლა ჩვეულებრივი მოიფარ ცოტა მგონი. ხო, ჩვეულებრივად ის არის, რა ქვია, რომ იმაშვება. აი სახსარი ყველაზე საშინელება არის. აი ტელეფონში დავინახავ ხოლმე ზოგს ფეხი თითები აქვს ასე დახლარჯული, ზოგს ფეხები რა. დახლარჯული კი არა, იმანა თქვა რა ქვია. იმან რა ქვია. ის რო არის. ექიმი რო არის ხოლმე ვიდეოებს რო დევს. აა ის რა ქვია სახელი, დამავიწყდა ხალხო. ინდოელი რო არის, რა ქვია სახელი? უყურებ ხოლმე მაგის ვიდეოებს, საინტერესო რჩევები აქვს. რავი, არ აღარ მახსოვს სახელი, არ მახსოვს. სახელი რა ქვია დამავიწყდა. არუნი ქვია, ხო, სახელი. ხო და სხვათა შორის კაი მაგარი რჩევები აქვს. და ექიმია მაგანი იცის. იმასაც კაი რჩევები აქვს სხვათა შორის. რა ქვია? მაიკო ბებო რო? მაიკო ბებოსაც, ხო. მაგასაც კაი ისინი აქვს სხვათა შორის. ძალიან სასარგებლო რაღაცეებს იძახის და ის რო არის, რა ქვია, კვირი. რა გვარია? კვირიკაშვილი რო არ თუ კვირიკეო თუ რა გვარია? ვინ აგავთ? კვირიკეს პირველი ბავშვები. ისა რა ქვია? კოტე. კოტე. ხო. სხვათა შორის მაგასაც ძალიან კარგი ისინი აქვს. საინტერესო რჩევები აქვს მაგას. აი მაგის საუბარი მართლა აი გულში ჩამწვდომია. კარგი რჩევები ხო, ძალიან კარგი ისინი აქვს და აი ეს კაციც ძალიან კარგია. იმ დღეს როგორ რა თქვა ისაც იმაზე რა ქვია? იმაზე რა ქვია. შვრიის ფანტელზე. თურმე არ შეიძლება ზედმეტი. ხშირად არ შეიძლება მაგის ჭამა. ხშირად არ შეიძლება. ხშირად და ის უნდა წაიკითხო თუ რა ქვია. ანოტაცია. გვერდზე რო ის წერია ხოლმე. ანოტაცია. შემადგენლობა. ხო, რა შეიცავს. ხო. ზედმეტად არ შეიძლება თურმე. რაღაცას ავნებს ალბათ. რა ვიცი მე შედალოც ყველაფერი ავნებს და მე რა ვიცი. და კიდე კვერცხზე რო იძახიან ექიმები, ვითომ ქოლესტერინი გაქვო და კვერცხი არ უნდა ჭამო მოგემატებო. გული უნდა ჭამო მარტო. არა, ცილა უნდა ჭამო, თუ გულიო თუ რაღაცა, თურმე არა. ორივე უნდა ჭამო. ორივე ერთად უნდა ჭამო. ოღონდ ძალიან სასარგებლოა ორგანიზმისთვის თურმე კვერცხი. ორი ცალი უნდა შეჭამო. ოღონდ ზედმეტი არც კვერცხი არ ვარ რა. ზედმეტი საერთოდ არაფერი არ ვარ რა. იმისა არ იყოს მართლა. იქაც. ზედმეტად ვაშლის ჭამაც არ ვარგა, იმიტომ რომ ის ხო შაქარს შეიცავს. შაქარს შეიცავს. მით უმეტეს ის შაქრი, აი ზოგმა იცი შაქრიანი წყლის დალევა, მე იმას არ შემიძლია. მე არა. საღა მიდიხარ? მე ვერ მე მიყვარს არ მიყვარს, აი ვერ გავხსნი ვერ. დალევა მიყვარს, მაგრამ სასიზღარ გემოზე მე არა, მე არ მიყვარს, მე თავიდანვე არ მიყვარს. ხალხო, მე მიყვარს როგორ? აი ჩავიყრი შაქარს, როგორც ჩაის ისე და პურს მოვიტეხ, ესე კოფტას შევჭამ, რომ რა ვიცი. როგორ? მიყვარს. როგორ ჩაი? ჩაივით ჩაღიყრის იმას რა ქვია, შაქარს. ხო, ცივ წყალში და ჭამ. გლუკოზა, მაგრამ არ ვარგა. გლუკოზა. არაფერს არ ვარგა ეგ ორგანიზმისთვის. დედა. ჰა? მაგას იცი რა მე მე არ გეუბნები რომ შენ გლახად ახარ მეთქი, მაგრამ სასარგებლო არ არის. თურმე ეს შაქარი ნამდვილი ლერწმისგან კი არა ყოფილა. სასარგებლო რო იყოს კაცო ყველა გააკეთებს, სულ იმას იძახიან შაქარი არ ვარგა, შაქარი არ ვარგა. ტკბილს ერთად ამბობენ რომ არ ვარგა, მაგრამ არც ზედმეტი მარილი არ ვარგა. ხო, ყველაფერი რაც ზედმეტს გააკეთებ, ის არაფერი არ ვარგა. ყველაფერი ნორმალურად უნდა ყველაფერი. მავნე. ხო, ეგრეა საერთოდ, აბა. აი ზედმეტად კვებაც არ ვარგა, აი. აბა რატო გეუბნებია რომ ჭამე შენ კიდე ახლა ცოტა-ცოტა ჭამე და ღამე ნუღა შეჭამ 6 საათის მერე. იმიტომ რომ ორგანიზმი ისვენებს. მე იქ სპილო. ხორთუმი აწეული აქვს, ხო? ხო. ხორთუმ აწეულის სპილო კარგია საერთოდ. ეგ არ მომიშორებია სპილო, სპილო. სად არის? აი იგერებს. სახლში როა? ხო. ხო, ვიცი. არ ამიღია, დევს და დევს მანდა. ხო, ხორთუმი აწეული აქვს, ეგ ბარაქის მომზიდველია. ხო. საერთოდ ეგ ინდურ რელიგიაში მთავარი ცხოველია სპილო. ხო და ის არის, რა ქვია, არაფერი ზედმეტი არ ვარგა მართლა. სწორი კვება უნდა იყოს და სწორად, მაგრამ მოკლედ ქართველებს კიდე ხო იცით? ესე ქართველებს საქართველოში ისა გვაქვს რა ქვია. ბევრი არაჯანსაღი საკვები გვაქვს. ცომეული გვაქვს მეტი წილი. აი ცომეული და აი ახალი წელი, ერთი ახალი წელი ხომ წავს, ერთი გაიქენი მაგრამ. ერთი ახალი წელი. ორი კვირაც არ არის გასული, კიდე უნდა გააკეთო იგივე კიდე ის ახალი წელია. ხო, მეორე ახალი წელი. იქ შვიდიო. ახლა მომისმინეთ შობა. რას გეტყვი. ახალი წელი იცოდნენ ქალაქში ადრე. სოფლებში არავინ არ იცოდა დედა ახალი წელი. პირველი. იმიტომ ძველი ახალ წელს ითენებდა სულ. ხო. კალანდურა. ჩვენ მამაჩემი ღორს როგორ დაკლავდა ახალ წელს ღორს. არაფრით არ დაკლავდა ძველ ახალ წელს, საერთოდ. ჯერ ერთი ახალი წელი არ უყოფნი და ეხლა მეორე კიდე. სოფლებში და ახლა ყველამ შემოიღო დედა ეს ახალი წელი. მერე ახალი წელი შემოიღო და მერე ორჯერ რო გამზადე. თუ არ გინდა ნუ გაამზადებ რა. ეგ მარხვაზე ვინც არის. ხო. ეს ამზადებს. ხო, შიდში იხსნება. თუ არ გინდა ნუ გაამზადებ. ხო, ამის მაგრამ იქ შობა მოდის მერე. იქ იმდენი და აი გადატვირთულია ორგანიზმი და იცი რა არის? თუ გინდა ნუ გაამზადებ რესტორნებში მუშაობენ გატანაზე. ხო, კი. გატანაზე გამოიძახო. შეუკვეთო. ისე ხაჭაპური უნდა გამოიძახო გიორგი. ხაჭაპური ბარემ სახლში გააკეთე იმათი ის რო აჭამ. ხაჭაპურზე ძალიან არა გვირჩენია. ძალიან არა გვირჩენია. ლობიანი, ან ისა, ლობიანი უნდა გამოიძახო იფრა კაი. ლობიანი მართლა კაი იქნება, ფენოვანი ლობიანი. ხაჭაპურიც კაი იქნება იმათი. ხაჭაპური კი კარგი იქნება, ვისაც უყვარს, მაგრამ დიდად არ ვგიჟდები ხაჭაპურზე. არც ფენოვანი. ხაჭაპური მე მხოლოდ მიყვარს აჭარული, მეტი არაფერი. აჭარული და განდაგან აჭარელი და ვიყავ. აჭარული ხაჭაპური მიყვარს მხოლოდ მე. ხალხნო, ამ ეს ჭამებს თავი დავანებათ. ცეკვავი ვარსკვლავებს ვინ უყურებს? მე ვალეშიკობ ხალხს, რა ვიცი მე. ახლა რა ტური იქნება ნეტა? მსოფლიო ტურიც უნდა იყოს. არ ვიცი. რომელი რას იცეკვავს, ეგ არის საინტერესო. მგონი ინდური ხო არ იქნება? არის მსოფლიო ცეკვაში, მსოფლიო ცეკვა ეგეც და. ხო, ნეტა რომელი ცეკვა იქნება? სხვათა შორის პოპულარული გახდა ამ ბოლოს. ხო, სხვათა შორის იცი რა უნდა გითხრათ? აი, პოპულარული გახდა. არც ერთი ცეკვავი ვარსკვლავი არ მიყურებია. არც ერთი სეზონი. რატომღაც. აი მე ცეკვავი ვარსკვლავი მოკალი და არ მიყვარს. ხო, აი არ მიყურებია ხალხნო, მაგრამ აი ახლა ამ ჯერზე დედაჩემმა რაღაცა ვითომ არც დედაჩემს არ უყურებია, ვითომ დაიწყო ყურება და მეც იძულებული ვარ. ერთს რო დაიწყებ ყურებას, გიორგი, პირველადვე რო დაიწყებ, მერე უნდა მიყვე, რომ გაიგო იქ ვინ გაიმარჯვა ან აი გინდაც მაგალითად იცი რა არის? გინდაც სერიალს ჩაუჯექი რაღაცას. ხო. ნებისმიერ სერიალს, მნიშვნელობა არ აქვს ქვეყანას, რა მნიშვნელობა იქნება. უნდა უყურო თავიდან ბოლომდე. აბა მე რო ვაკეთებ თავიდან უყურებ და ბოლოს რო უყურე, ეგრე კი არ არის. ხო და აი მაგალითად უნდა უყურო რომ ვინ გაიმარჯვებს, რანაირად გაიმარჯვებს და ხო, ბოლოს აი რა ერთი მოხდება. ეტყობა ნანა რო გამოდის, ალბათ იმის ხათრით უყურებ რატომღაც, რა ვიცი. აი მე მაგალითად თუ არ მომწონს არავის ხათრით არ უყურებ სიმართლე რო გითხრა. მაგრამ არა, შენ ხო არ უყურებ, მაგრამ არა მე ამ ჯერზე ეს ცეკვავი ვარსკვლავები მომეწონა. რავი, არ მოყურებია სხვები და რა ვიცი, შეიძლება ისინიც მომწონებოდეს. რა ვიცი, არ გვიყურებია არც თავიდან არც ბოლოში. აქამდე მოვიდა მე-13 სეზონია და ცეკვავი ვარსკვლავებისთვის რა არის არ შემიხედია. არც ერთი სეზონისთვის არ მიყურებია. არც ერთის. აი რატო არ მიყურებია ვითომ, რა ვიცი. მაგრამ აი ახლა აი ამ რატო არ უყურებდი? არა და ეს ცეკვა მომწონს, არა და ეს მიმდინარეობა. არ არის ცუდი. ხო რა, მშვენიერი. ხო, მშვენიერი მიმდინარეობა ისა რა ქვია. დედაფეთს შეუთე. სამეჯლისო ცეკვები. კიდე გამოფეთქა. არა. ქალო, შენ რაღაცა ის არის, ბრტყელი შეშებია ასე. ბრტყელი, იმას შოვითე ფუფ ესე იზამს, გეგონება იქ ბომბა. გეგონება იმ ვიღაცა მიარაღივა იზრულაო. ფუფ სკდება რაღაცა შიგნით, მე რა რა სკდება ახლა? რა გასკდება რა აქვს იმ შეშას? არც არა. ბომბი ხომ არ ადის მაგ შეშებში, მე რას გაიგებ? მე ბომბა ვიქადო. მე რა ვიცი. მე არ ჩამიდი არაფერი და. რა ვიცი მე არაფერი არ გამორიცხული დღევანდელ ცხოვრებაში. მაგრამ ვიჩადო ბომბა მან შიშაში დაბრტყელებული? დაბრტყელებულია. მე კიდე კუჟინკია. სამტკიოდა დღესაც, ხელისაც დღესაც. რა გწყენულობს? კარალიოკში ჩირი ხომ არა? ერთ წელი არ ვღენულობ. აა, აი არა იქ ნუნუსთან თუ გუშინ თუ არ გიჭამია მარტო ეგ არა, ცოტა მე ნუნუსთან შევჭამ. ეგ მაგის ბრალი კი არ არის. მე თქვი. ეგ იმის ბრალი კი არ არის, მაგრამ შეიძლება გწყენულობს. რას გაიგებ? ო, ახლა რა შუაშია იმასთან ავიღებ. ეგ რა შუაშია მე არა, კარალიოკში ჩირი ხო არ გწყენულა მეთქი, ახლა ება რა შუაშია მე იმას კი არ ვიცი. აბა არ მიჭამია ეგა. ან იმას ხო არ აჭამ იქ ხურმას. ცოტა. აი იქანა პატარა ხურმები არა, კაცო, არაფერს მე რას ვლაპარაკობ? გარეთ, ეგ ბევრი აჭამა. არა, არა. მაგან ის იცის რა აღარ ჩაკვარა. არის ექე დაცვინდა ისინი აქ. დაცვინდა კი არა. რა უნდა გითხრა, რაღაცა მთქვა ადრე, რა ვიცი, თუ გამიგია თუ ვიღაცა მათქვა. იმდენი უჭამია ის პატარა წვრილი კარალიოკები რო არის ხალხნო. პატარები წმინდები რო არის, ხო იცი? ხო, პატარები, ვიცი აი გადაჯიშებული. ჩირივით რო არის რაღაც. იმდენი უჭამია ი დალოცვილ ქალს. ხურმავ თუ რაღაცა რო არის პატარები. კუჩი ჩაქვავებია, ქალო ოპერაცია გაჭირდა. ოპერაცია დასჭირდა, მაგრამ იქნებოდა, აბა იმდენს რო შეჭამა. უთქვი ექიმებს რა არის შედალოცვილი ღორი იყავი თუ ადამიანიო. ღორიც აღარ აჭამს მაგას დედა, რა. საერთოდ ნორმა უნდა იცოდე და ზომა წონა. რამდენსაც ჩაუშვებ კუჩი იმდენი ჩავა. რა ჩავა რას ამბობ აი ახლა. ზომა წონა ხო უნდა რა მეცემა ხოლმე რა არის. მე სასტიკად უნდა ავკრძალო ცხელის ჭამაც და დალევაც. წეღან პელმენი შევჭამე ცხელი და ხო და აი წარმოგიდგენია რამდენად უნდა ჭამო მაგდენი და ლოცვილმა ძღომა ვეღარ გაიგონო მიადგა მთელი არ ვიცი ამ კორონა დედა ეგენი ვიწროებია ვერ ჩაიცვი. არ მინდა მე კი არა თვალში. გადა. არა ვიწროებია და ვერ ჩაიცვი მეთქი სხვები ამოიღეთ. პატია დამიდექე ქვეყნას კი გადაგიქექ შენი მამავით. ხო და რა ამბავი? თურმე ის არის მეორადის ფეხსაცმლის ჩაცმაც არ შეიძლება. რატო? მეორადის. იმას იწვევსო რა ქვია. სოკოსო. ხო, რა იცი. მეორადი ფეხსაცმელი. რა იცი ვის ეცვა მართალი ხარ. მაგრამ მთელი საქართველოს სულ ეგ არ კი, მაგრამ მეორადებს არ ავყიდულობთ ხალხნო. მეორადების ჩაცმა არ შეიძლება. მეორადები ბევრი მაცვია და ბევრი მაქვს. მაგრამ ძალიან მშვენივრად ვარ. ხა უნდა გარეცხო გიორგი. უნდა გარეცხო მე მაგალითად იმ მეორადს ისე ვერ ჩავიცვამ. მე ზოგადად ხალხნო არ ვიცი ვინმე თუ დადიხართ მეორადებში, კი ბატონო, მეორადები ზოგი კარგია, ზოგი ტანსაცმელი, მაგრამ მე პირადად შიგნით ვერ შევდივარ, მეორადის მაღაზიაში შესვლა არ შემიძლია. ახ ბრენდიც ცუდად ვხდები. სხვათა შორის ძალიან ბევრი ბრენდი არის, ძალიან ბრენდი ხალხო მეორადებში ბევრი მინახავს ბრენდი H&M-ია, Zara, ა ზარა უბედურება არის. აზარა არის. მე რო რაღაცა მოვიგონე ახლა. Zara. ა ზარა ის კიდე ისა რა ქვია, Prada. ხო და აი სხვადასხვა რაღაცები არის, მაგალითად ზოგი მართლა კარგია. ხო რა ჩავიცვა ახლა მე ის ბრენდი კი არა ხალხნო. უბრალოსაც ძალიან მშვენივრად ჩავიცვა. ჩინურიც ძალიან მშვენივრად მაცვია. ზოგი რო იძახის რომ ბრენდები თუ არ ჩავიცვი, ისე ვერ გავალ გარეთ. რა ბრენდები რის ბრენდები? მოდი რა. ჩვენ თავისუფალი რა ბრენდი რის ბრენდი? აი ხალხნო სიტყვაზე ავიღოთ, აი ახლა გეტყვით ახლა ჩემ ამბავს. ახლა მე თქვენთან რო შემოვდივარ, შეიძლება სულ გაჩეჩილი შემოვიდე. შეიძლება სულ სახლის ტანსაცმლით შემოვიდე. იმიტომ რომ მე ყოველ წუთში ნამდვილად ვერ დავიწყებ თვალების და კრასკვას. ხო. კიდე. ის გაპრანჭვას, გამოპრანჭვას, კი. ახლა მოწესრიგებული და ჭუჭყიანი მოწესრიგებული ჭუჭყიანი არაფერი ბუსვია, არაფერი მისვია, მაგრამ არაფერი არ უნდა ქონდეს და როგორც სახლში ხო ვიღებ ხალხო რა მაქვს გალურჯებული? ხალხო სახლში ხო ვიღებ, სახლურად ხო უნდა მოვიდე მე მანდ თქვენთან. ა? მე არ მიყვარს აი ზოგი რომ სახლში სხვებს საქმეს სხვას ვაკეთებო და ისე შემოდის. მერე ჩაიცვავს და საქმე კი არა. იცი რა არის ხალხნო? ტანსაცმელი კი უნდა გქონდეს ცოტა მოწესრიგებულად კი უნდა შემოხვიდე, მაგრამ. როგორც რომ მე ემას ავქნა ჩავიცვა შარვალ კასტუმი და დაგიჯდეთ აქ, ისე ნამდვილად არ შეიძლება. როგორც ა ხანდახან გაჩქენჩრილი მოვდივარ ხოლმე, ა. აი ახლა მე თმები გაშლილი მაქვს ახლა. თმასაბნევი იქითა მაქვს რაღაცა დავდები და რაღაც მახსოვს. ელემენტარული სიტყვაზე, კი. უნდა მოხვიდე მოწესრიგებული, ყველანაირად, ყველაფერი, მაგრამ ჭუჭყიანი არ შემოვალ. ისა, აი როგორც სახლში ვარ, როგორც პრაქტიკულად სახლში ვარ, აი ისე მოვდივარ თქვენთან და რა ვიცი. სახლში ახლა ვერ დავიწყებ მე მაგალითად იმას რა ქვია. თუ მოგწონვათ, გვიყურეთ, თუ არ მოგწონვათ. შავს ნუ იცმევო და აჰა, შავი აღარ მაცვია. შავს ნუ იცმევო. ოღონდ ეგ შიგნიდან მაცვია. ვინ გითხრა შავს ნუ იცმევო? შავს ნუ იცმევო ის არისო რა ქვია. ცუდ ბუნებაზე მაყენებსო. ადრე მომწერა ეს ამ ბოლოს ერთმა. ცუდ ბუნებაზე რატო გაყენებს ახლა? აი არ მაცვია შავი. ხან შავი არ მაცვია. ხან შავს ჩავიცვამთ, ხან თეთრ ჩავიცვამთ, ხან მწვანე ჩავიცვამთ. არ ვიცი ხალხო, ჩემთვის მაგალითად ვინმეს თუ ისა გაქვთ, აი ფერებზე. მე კი მე ძირითადად ფერები მომწონს წითელი, მწვანე და შავი. ოღონდაც თეთრ ფერს ლამაზიაო იძახიან, მაგრამ თეთრ ფერს ვერ ვიტან ყველაზე მეტად. არა და ფეხსაცმელები ბევრი მიყიდია თეთრი. მაგრამ თეთრ ფერს ვერ ვიტან. არა, ფეხსაცმელი გიყვარს შენ თეთრი, მაგრამ ფეხსაცმელი ხომ სრულიად თეთრები რო არიან, ფეხსაცმელი ჩარვალიც და ისიც რა ქვია, ზედაც რო თეთრი აქვს ზოგს. როგორ მეჯავრება ღმერთო? მე მაგალითად შეიძლება შარვალი მეცვას შავი და ზედა მეცვას წითელი, მწვანე. ხო. ხო, ახლა გააჩნია ვის როგორ. და იცი როგორ ფერს ვერ ვიტან? აი ამნაირ ფერს ვერ ვიტან მე. აი ამნაირ ფერი სახლში არაფერი უნდა იყოს და ფარდები გვაქვს. იქითაც და აქეთაც. იქით არ არის ასეთი ამ ფერი. ნაცრისფერია, მაგრამ ის უფრო მუქია, მაგრამ ნაცრისფერი არ მიყვარს, არადა ნაცრისფერი ისიც არ გვაქვს. კუხნაც. ნაცრისფერი არ არის ჩვენი კუხნა, წამწვანოში. მოლურჯოში გადადის რაღაც. მოლურჯოში გადადის ცისფერში რაღაცნაირად. ხო. შენ რა დალტონიკი ხარ, ცისფერი და ლურჯი ვეღარ გაგიგია. ლურჯი ლურჯია, ცისფერი ცისფერია. ცისფერი ცისფერი ავირიბე, ცისფერი ცისფერი რანაირად ავთ. ხო და აუ ხალხო რა ხველება და მართლა რა არის. ის არის, რა ვიცი, როგორც შემოვდივართ, მთავარია გულით მოვდივართ და მთავარია გული გვქონდეს სუფთა და რაც გვინდა გვეცვას რა. გინდა ბრენდი გვეცავს და და გინდა ისა. მთავარია გულით მთავარია გული გვქონდეს ბრენდი. გულით მოვდივართ, გვინდა რომ თქვენთან ვიყოთ. რა ვიცი. მთავარია ბრენდი გული გვქონდეს თორე. გუშინ ვერ მოვედით ხალხო. გუშინ ვერ მოვედით ხალხო. რაღაცა მიზეზების გამო. ახლა ყველაფერი ვერ იტყვის ადამიანი ნამდვილად. არც არის მე თუ მკითხავ ყველაფრის თქმა საჭირო. საჭირო მართალია. ყველაფრის ისა რა ქვია გამოაშკარავება. აფიშირება. აფიშირება, ხო. ნამდვილად არ შეიძლება. მაგრამ დღეს ხომ მოვედით. <coughs> რა იყო ეგ? თითქმის მთელი ვიდეო ბლახა ბლუხი გამიდის. არა, ბლუხუნებო, რა ბლუხუნებო, თუ რა რა. რა თქვი დედა? რა ვაბლუხუნებ მე კაცო. მთელი ვიდეო ბლახი ბლუხი გამიდის რა ვიცი. ხრეგინა ძველი ტრაქტორივით. მე როგორ ვაცივე გარც. რა ხდება? ან წვიმს თუ თოვს? ჟინჟლავს, ჟინჟლავს. მეორე უფრო კარგი იქნებოდა. მაგრამ სად არის? არა გვაქვს. თითროიული. ვაიმე როგორ მიყვარს. რატომღაც თოვლი რო არის და ის არის რა ქვია, თოვლში რო დავდივარ, მშვიდად მშვიდდები შინაგანად რაღაცნაირად. როგორ მიყვარს ის ჭრაჭი ჭრუჭი როა? უფ. მე წარვდგა ყურნიაში და 12 და მადლობა არ მინდა, მე რო წავალ მაშინ დეიწვება ყველაფერი და დეიქცევა, ხო ვიცი? წავიდეთ ბაკურიანში, მართლა კაი იქნება, სუფთა გუდაური უფრო კარგი იქნება კიდე. ჰაური რაღა არის? ჰაერი. ჰაერი უნდა მეთქვა. ჰაური. ჰაური. ჰაური ახალი სიტყვა ჩაიწერეთ ხალხო. ლექსიკონში. ხო. ხანდახან შეიძლება რაღაც ხანდახან ვიტყვით ხოლმე ბევრ რამეს, ბევრ ახალ სიტყვას დავამატებთ ქართულში. ისწავლეთ ჩვენგან. ისწავლეთ სიტყვები. დაიწყებს ბრუხულს. მოვა ზაფხული, ვაიმე. დაიწყება ჭექახუხილი, ბრუხუმი. <laughs> ჭეხახუხილი. ჭეხახუხილი. ვინ იცოდა იგი? ვიცი ვიღაცა იცოდა რა ვიცი. მგონი ნინი. მგონი ხო, ჭეხახუხილი დაიწყება. ხალხნო, რაც მე არ მიყვარს. ვაიმე დედა. ბრაღუნი, ბრახუნი, ბრიხინი. ოი დედაჩემ, რომელი საათია გოგო? 10. მოდი ახლა ხო არ წავიდეთ კოსტა. არა, ცოტა ხანი ვიყოთ კაცო. ისა. რა რამდენზე ვართ? 40-ზე. რა ვიცი მე ვერაფრ თავს შენიც ვეღარ მე გავიგებ. მე მევაბრახო. ზუსტი მივარტყი მაგითას. აი იქიდანაც ისე. არა მე. აა შენ. მე მომიხვდა ფეხი. შეიძლება გამოისწოროს აი ხო. ხო. ბრახი ბრუხი ნუღა გაგიდის ან შენ ან შენ. არა მე ბოლოს გაჩე ფეხები. ფეხი მომიხვდა, არ ძალის კი არ მინდოდა შეგ. მე ამ იმაში ამ აიფონში ისე ცუდად ისმის ხოლმე შიგნით ბრახა ბრუხი რომ რა ვიცი. არა ისმის სხვათა შორის. აი იცი, ისა აქვს. აი თუ რამე გაქვს, ან ის არა ქვია, გაჭრილი სახეზე, ან გალურჯებული, ან მირტყმული, მორტყმული, რა ვიცი. ყველაფერი ჩანს. ო, მართალია, ყველაფერი ჩანს. ყველაფერი, ყველაფერი, ყველაფერი. მე კიდე ხო ისე ვერ იმას ვიზავ დავჩეხავ შეშასაც და ვერაფერს გავაკეთებ, რომ რაღაცა არ მოვირტყა. გიორგი, მართლა კაი ამინდები რო გამოვადე და ხელისუფლება მირჩება. ჩავზიდოთ აი ეს თუ არა. აი იქანა თუ რამე გაჩნდა, ერთ ფანჯარას ვეღარ გავაღებ და ვერაფერს ვერ გავაკეთებ. ფანჯარას კი არა, ვერ გავივლი. მაინდამაინც მე დავადგამ ოხერ ფეხს. ხო ვიცი. აქანა ჩავიტან სადა და იცი ხეხილი რო არის, იქ ასე დავალაგებ ასე იქანა ხეხილი სად არის? ახლა ყველა სულ იქ ხო არ დავალაგებ იაყუდებულში. იმის ქვემოთ. სხვათა შორის მანდაც არ უნდა დაგელაგებინათ ეგენი. იმათან. რა? დაბლა. აქ ხო გაკეთდება ისა და კაი იქნება. შეშა არის, შეშა. უი. ხო და გაკეთდება. აქ ხო გაკეთდება ახალი ისა და ისა და ელემენტარული ვიტყვი ის ჩავზიდო და დავალაგოთ იქანა თორე და ლახად არის საქმე. გაჩნდება, უეჭველი გაჩნდება რაღაც. მანდ ქვეყნი ბალახია და იქნება ის ვიყიდოთ რა. მასიური მუშაობა დაგვეწყე. სათიბელა. ზოგადად ის არის რა ქვია. ეგეთ ადგილებში იცის ხოლმე. შეშაში. ეგეთ იმებში. ნაგავში მაგრამ წყალში შეწყდეს, აი ჯერ გაგახსენებ. მაგის წელია ეხლა, მაგრამ არა, არა. პრინციპი თან მერე არ მინდა. ვიდეოც ჩავთოთ აი თუ ქარიშხალი თუ ქარიშხალი არ იყო და დაქცევა, რა ვიცი მე. ქარში რანაირად ქარში ხო არ დავიწყებთ იმას. ქარი რა თქინა გამოახლა ისე კიდე ამინდები. ამინდები ქარში ქერა მინდა ქარში ქერი გამყინვი. სიცივეები წამოვიდა ყინავს თუ არა, იერთს არა კარგი იცი რა არის რა უნდა ვთქვა. ზევდა რომ ჩავაკეთე. სიცივეში ვერც გავდივარ გიორგი აი ახლა დღეს ისე ციოდა რომ რა ვიცი. დღეს უეჭველი გავცივდებოდი. აი ეს რომ მეზიდა. და თან მეშინია ამ გაციების ისე მაგრამ მეშინია ვირუსის რომ რა ვიცი. გლახა ვირუსები და ვინმე რომ დაახველებს იმ აქ ისქამდე გადავდივარ. მაღაზიაში რომ შედივარ ხოლმე. გიორგი პირბადე გაიკეთე ხოლმე. სიხვალე უნდა წავიღოთ გიორგი. პირბადე უნდა წავიღო ხვალ. ხო და ხო რომ სიცივეში რომ შევალთ გავიკეთოთ. ხო, ბებო. სიფრთხილეს თავი არ ტკივა. ხო, რა ვიცი მე ყველა ვირუსი ენდე არის რა ეს გაიგება. მე რა ვიცი. ახლა რა ხალხს ის კი არ უნდა რომ გადაგედოს ვირუსი, მაგრამ არ წერია ესეთ ვირუსი აქ, რო აქ. ხო, რას გაიგება. ზოგს აწერია ახლა ისეთი ვირუსებია, ძალა არა გაქვს რომ გაყვიდეს. ძალა რო არა გაქვს, გარეთაც ვერ გახვალ დედა. მე ისეთი მე იმნაირი ვარ მაგ იქნე. აიმე. არ მახსოვს მე იმას რა ქვია, რაც იმას ვქენი. ახლა პატარა ვწვებოდი ლოგინში მაწვენი შენ მაგარ. აი რაც გავიზარდე ხო და ისა ვარ, არ მახსოვს მე გრიპს ლოგინში დავწოვებდი. კოვიდმა მე ჩამაგდო და თქვენ ფეხზე გადაიარე. ვაიმე იმ გადავლას რა მე ესე იგი ხალხო ხო და დავიქცე. ნინიკო იყო ჩემთან და სადაც წავიყო ხო არ გადავაგდები. რა ის მაგარ ბოშ. ვაიმე სახლები მტკივაო ვაიმე და რო იძახოდა. ველოდეი და აქ მტკივა, ქელები მტკივა, ქელები ფეხები მტკივა რო იძახოდა. ფეხები მტკივა. უფ, ლავო დავიგანე. მიშე კაიო ლავა დავიგანე. იმიტომ ვიცი რომ იცი რანაირი ბოშუნ არის აი სანდომიანი რაღაცა ისე მომენატრა, ისე მომენატრა რომ არა ვიცი ნუ რა იცი. მე ბუშუნა არის. დავიღჩე ესე იგი რა. წადი ნამდალია ის ის სპაზმის მოსახსნელი. რა დავლიო? სპაზმა არა მაქვს. აბა. აბა რა გაქვს? აი ის რო ჩაისხი შეიძლება იმან იქნა. რაღაც ჩაისხი შენ. მიშ ხარ ხო ერთ წვეთს კი არ იმოშვება. მე ჩაგასხამო თქვა და არა, მიდი მიუშვებს იმისა გეგონება კრანი იყოს. წამალია კი. კრანი არ არის, ეგ უკან უნკანია. გეგონება დასალევი წყალს უშვებდი ცხვირში. დასალევი წყალი რა ქონა პირიცა მაქვს. გიორგი ყველაფერს თავი უნდა დავანებო და ის უნდა ვიყიდო აი. რა ორი? იჰარ მაგის გარდა აღარაფერს აღარ აშველის რა. აღარ აშველის იმ გაგაცის გარდა, მაგის გარდა არაფერი შველის. ხო, აი ცხვირში ახლა მე რო გაისროლა. ბომბი? ფეჩმა. რა გამოყრილი აქვს იქ რა. არა, გაგვიტმიდა ფეჩი მოკლედ ბუღარში კი არაფერი აღარ იქნება. აიმე რა ამბავი ის გამოდის. ხო, მადანა გამოიყარა სულ. ნაცარი. რა ნეტა რას რა ისვრის? მე რა რა გითხრა მე რა ვიცი. რა ნტეშ ხომ შემოგვესია. ვაიმე ზაფხულში იცის ხოლმე დინით ჩიტები რო ნელა დაჯექი, ნუ ჩააქვს ნეტა. ბრახუნს რო ხო, ბრახუნს აწყალ ჩიტები, ხო ზოგი დარეტიანები ჩამოვარდება. ოლა იყო სასაცილო, მაშინ ჩიტი რო ჩიტი შემოიყვანა, ხო? გიო, ჩიტი მოგიყვანეო. იმას ხო არ დავიტოვებდი, მერე გავუშვი ისე. გავუშვა ხო. ზაფხულში გვესტუმრებიან ხოლმე ჩიტები. კედელზე, იმაზე, ფანჯარაზე. ფანჯარაზე. მე მაშინ რო ვიდეოებს ვიღე იმასთვის გადაღება დაწყებული მქონოდა. ის რომ მოვაწყდა რა ქვია, მოეჯახა. რა ქვია იმას? მიმინო. ხელი რო ვტაცე. მე რას გადაიღებდი? გადავიღებდი. ხელის ტაცებაში. ხელში რო ავიყვანე გადავიღებდი, ხო. ბოთე ხარ. აი ეს იყო. ავიყვანე და კარგადაც მივიღე მე. თუთი ყუშის მეშინოდა რა მწარე კბენა იცოდა და იმას ავიყვანდი ხელში. ლამაზი იყო საყვარელი. საყვარელი კი იყო, მაგრამ მიმინო. საყვარელი იყო ლამაზი რაღაცნაირად და თუთი ყუშმაც რა მაგარი კბენა იცის, ვაიმე. ავიყვანე და ეტყობა იმას ეგონა რომ უნდა მომკლასო ალბათ და თუთი ყუში კარგი მიყვარს მე. აი თან არ გვიკიდა ნელი. კიკი. თუ რა ერქვა? კიკი ხო. წვარ ცისფერი იყო. ლურჯ. ხო ცისფერი ლურჯი კი არა. ტალღოვანი. ტალღოვანი თუთი. ეს ბავშვი დალტონიკია, ლურჯს და ცისფერს უღარ ამბობს შორს. ლურჯს ვეძახი ცისფერს ხალხო. ცისფერს კიდე ლურჯს. მე და რა ვაქვს. აურიე მგონი მე. ოი, მე და რა ვიცი მე. ის ჟაკო როა ნაცრისფერი. ჟაკო, დიდი. ნაცრისფერი. მე და რა ხისი? ყველაფერს რო აფუჭებს ირგვლივ. რა არის იგი? ჟაკო. ჟაკო რა ხარ? აფრიკული თუთიყუში. დიდია. ბომბორიკაა. ე თიმურ როდის ხა უნდა ჩამოგივიდეს? ეგეც მოდის. როდის უნდა ჩამოვიდეს? ეხლა თუ ორივე ერთად მოვიდა და რუსთავში რო ვიქნები და მაშინ თუ დამირეკეს, ცუდად იქნება მერე ძალიან საქმე. დაგველოდე ტაქსით მოვდივარ და თქვა რა. სანამ იქიდან გამოხვალ კი ის არის აქვე, მარტო შენი ამანათი ხო არ აქვს იმას. მან რომ მოიტანს წაპარა უნდა ქნას, უკვე უკან ყოლ წაიღებს. წაიღებს ხო? რატო უნდა წაიღოს, უკანა დაგელოდოს, რაც ქვია წაიღებს. მე მსახურება უნდა გაჩერდეს ეგ ცოტა ხანი რა. უნდა დაატოვებინო სადმე მაღაზიაში ან სადმე. რომელიმეში. ან აფთიაქში. ხო. ნუ მიხوار და აი. ისე რა უბედურება, ზოგი ისეთი უჟმური ვიღაცაა, რომ. ის არის რა ქვია. ძალით უნდება იმის გადმოტანას რა ქვია. ძალით გადმოდის მანქანიდან. თუ არ გადმოვა კიდე. აბა რა, თუ არ მე ჩემი ამანათი მომიტანოს და წავიდეს სადაც უნდა მერე. თუ არ უნდა მუშაობა, რაღაც მუშაობს მერე. ზოგი იძახის დავიღალეო, დაიღლები, მაგრამ რას იძახ, მაგდენი რო რო დადიხარ. რაღაც რაღაც დადიხარ შენ. რაღაც მუშაობს მერე, თუ არ უნდა. ხო. შენ ვიღაცა. შენ კი რას გაგრა ის? არა, ელემენტარული. ის იღებს ფულებს, შენ კი არ გაძლევს. ახლა ელემენტარული სიტყვაზე ვიყოთ. ნებისმიერ რაღაცაზე იღლება ადამიანი და თუ არ გინდა ნუ იმუშავებ რა. ჩვენ არ ვიღლებით რომ ვმუშაობთ? არ ვიღლებით? ყველა იღლება და მუშაობს აბა და უღლელი მუშაობა სად გინახე? მარტო ელემენტარული სიტყვაზე ავიღოთ, მთელი დღე რო იჯდი ასე, აი მთელი დღე გაუძლევრად ესეც დაგღლის. მე კიდე მთელი დღე სკამზე ვერ დავჯდები. და წამოწოლა მიჯავრება შუა დღეზე მე. რაზე? ადრე კი მიყვარდა და წამოწოლა კი არა, ქემო ჯგუფებში. იწერება ხოლმე, როდის მომივა ამანათი, როდის მომივა ამანათი, როდის მომივა ამანათი, რა ისინი არიან, რა ქვია. ხო, მეც რა ყოველ დილაზე გეკითხები არ მოდის რა თქვა. მეც მინდა, აბა რო გამოიცი დროით უნდა მოვიდეს, აბა რა უნდა მოვიდეს. ჩამოვა საწავო შენ კიდე რა გეჩქარა. მე რა ვიცი, ჩამოვა, მაგრამ რას იზამს? მე განა იმაზე კი არ ვიძახ ამ თიმუზე ვამბობ მე თორე ის კი არ ვიცი რასაც იძახ. არა ის რა არის, ეგ რა მაგაზე არ ვლაპარაკობ. აი ჯერ იმ რო გამოიწერა იმაზე, ხო, მეტად უბრალოდ გამოიწერა. ეგ პოსტაში მოვა. სელფის ჯოხი მაინტერესებს. მაიქი სელფის ჯოხი და ის რას ჩუქნიან ეგ მაინტერესებს. ხო, ის რეკლამა უნდა გაუკეთო. მე ბევრი რაღაცები გამომიწერია. რეკლამა უნდა გაუკეთო. ხო? რეკლამა კი არა, უბრალოდ უნდა განვიხილო რაც არის შიგნით რა. ხო, რეკლამა გამოგდის, აბა რა გამოგდის. უკვე მე რამდენი საჩუქარი მივიღე, ისიც რო გატეხე, ისიც საჩუქარი იყო. რა გატეხე? ის ყურსასმენი. ის არ იყო საჩუქარი. არა, იყო. ის საჩუქარი იყო, ხო. ეგეც. გიორგი, შავი ხო გაქვს, რატო არ ახმარობ იმას? სადა მაქვს შავი? აი ხო გქონდა ჭრელია. ჭრელი რო იყო, ის გადავაგდე, აღარ ვარგოდა. გადააგდე? აი ჩემ აღარ ირთვებოდა და. ტელეფონს აღარ უკავშირდებოდა. ეგ აქ ვიყიდე მერე. იმან უფრო კარგად იმუშავა იქიდან გამოცერიმა. ის კაი იყო ხო. მაგრამ. რაზანაირად გაგიტყდა მე? შუაზე გადატყდა, მე რა ვიცი. გადავაბამით ძმე. თუ კი გატყდა შეგნი რაც იცი ისვება და რანაირად. კაბელით არის წვრილი, კაბელით დაბმული და ის გაწყდა მერე. რო გადატყდა. აბა კაბელი წყდება, აბა კაბელით უკავშირდება, აბა ძალიან პლასმასით კი არაფერი კაბელი. ბევრი ისინი რომ მეჭირა პარკები მაშინ. ვერ გავიკეთე კარგად და გადატყდა. აა ო. ნუ დაგედო მერე პარკები და ისე სად დამედო? დაბლა. აა შენცა. სად დამედო პარკები დედა? საჭმელი დევს იმ პარკებში. ისინი კი არა, 1,500,000 ძაღლი და კატა დადის იმ იმაზე ქუჩაზე და მანქანა კიდე. იკვები ხარ ხო შენ? აბა სად დამედო? გაჩო. ახლა ლიბრეტა რომ დავიღალეო, სად მიგაქვს აბა თავზე? მაშინ არ დადის კაცო კატები და ძაღლები და მანქანები. მაშინ არა. ბედი იყო გატეხეს და იმიტომ. იმე დედა. ახლა მარცხენა ხელი გული მეფხანება სულ კაცო რა უპატრონობაა გამარჯვე. რა ამბავი? ორივეს ჩამოვართე მე ხელს, ერთსაც და მეორესაც და რა ვიცი ვინ იქნება რა ვიცი. ეს ორი ხელი რანაირად უნდა ჩამოვართო? ორივე გამომიწოდეს, ერთი ხელი იმას, ერთი ხელი ასე და ასე ჩამოვართმევ აი. ასე? მარცხენას მარჯვენა იმას ჩამოვართმევ, მარცხენა გამარჯობა. ასე ვიყო. ასე ქნი, გამარჯობათ. გამარჯობათ გაგიმარჯოთ. Hello. Hello. Thank you very much. გიორგი, რამდენზე წავედით? ხო დაგიმარჯ. 54. გიორგი, დედა, დიდზე რომ მიდის, მერე ვეღარ ტვირთავს და იმიტომ ვიძახი. რა იცით, რო ჩაერთვებიან, კი აღარ ირთვებიან და. მერე რა, დიდი ხანი არ შვებიან. ისინი აპაუზებენ და ჩვენ არ ვაპაუზებთ, მივდივართ რიკი-რიკი. რა დავაპაუზო, რო ვზივარ, რაზე დავაპაუზო, ვერ რო ვლაპარაკობ. ხო და ისინი სანამ ის განპაუზდება, მე კი დამავიწყდება რასაც ვიტყვი და. დღეს ჩამოვიღე ისინი, დედა. რა? შენი ისინი. რაღაცანია? მასკები რა ტანსაცმელისა და არ ტანსაცმელი. ტანსაცმელი ახლა დავკიდე. რა ჩამოვყიდე? ნასკები თქვა. ნასკუკე. რა აბა რა არის? რეიტუზი. ო, ესეც ასე. ხალხო წავედი. შავალი დაგემშვიდობებით. მომავალ ვინ დლევ. სვიტრიც აგერ არის. სვიტრიც აგერ არის. ვინდლეო არა ეს კიდე ბინდლეო. დედა ვინდლეო. ვინ დლევ დლე რა უბედურება. მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით ხალხო. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ბედნიერი ღამე გქონდეს. ინგლისურად არ უთხარი, გამოწერა. ეხმარა ჯანმრთელობა მოგცე შვილო დალოცვინმა აბა ჰე, კარგად. ინგლისურად უთხარ გამოწერა. ო მეზარება. აბა ჰე, კარგად..